გამარჯობა მეგობრებო, გილოცავთ შობა ახალ წელს და ეს არის მრავალ თქვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად. ახალ წელს დაგიბრუნდით საფეხბურთო ჩელენჯით და ვინ გვეყოლება თუ არა და ძმები TMJ-ები ახალ წელს TMJ-თან ერთად შეხვედრილი ყავით და ჩემი ცოტნიკო დავუპირისპირდებით. დაბრუნდა დუო. დუო, იო! დუოს დღეს და მოდი ვანდერ, შენ შემოდი, ჩვენო თოვლის ბაბუა. რა მაგას. სალამ. ყველას მინდა ძალიან მაგარი წელი ქონდეს და გამოიწერეთ მეგობრებო. ხიდაშა მიასადეთ. რამდენზე ხარ? 20,000. 20,000, 25 ახალ ოპ ხდება ამას. აქ ოპ ოპ ოპ. ჩემები ვინც ხართ ეხლა ამ ვიდეოს ვინც უყურებთ, ხიდაშა გამოიწერეთ, რავი 100,000-ზე ძალიან უნდა რომ ავიდეს, ფეხბურთი ვისაც გევასებათ, ჩაუჯექით ხოლმე, კაი ვიდეოებს დებს, რავი, ესეთი საქართველოში არ არის. გამოიწერეთ, ხიდაშას არ ხსნით შევჭამ ხოლმე ბურგერებს რაღაც. ჩელენჯები გავიჩნდე, დაცუნა იქნება ხოლმე. აჭამე როგორ. აი დირკა რო გაჭამოს რას ეს. ქროსბარი იყო ძალიან შეცვლილი ქროსბარი იქნება. მოდი თუ რა იქნება ნახოთ ჩვენმა მაყურებელმა და დავიწყოთ ქროსბარით. ეხლა გავაკეთებ მაგარ გადასვლას, უყურეთ? ოთხს მე ვარტყავ, ოთხს შენ არტყავ. აი იმ ხაზიდან ნახე. გაყინული თავით არ ვიცი რა, მინუს რამდენი არის? ხუთი ალბათ. ხო. ნახე. 10 და ეს ერთი გამაზა, რამდენიც დაგაქვს? თითო არტყავს ოთხში რა. ვაიმე ბიჭო რა ამჭირს თავი ვაფშე ხიდაშ მოგაჭიმ აქ თავს. დაუკვერდი. ერთი დაგჭირდა. და გამაზა ეგ ერთიც. აა შეეხო. შეეხო? აა შეეხო ბიჭო. საიდან? მანდ და სულ. ეგ არის. დავაი იცო. ორი. დავაი, მესამე ხო? არა. მეოთხე გაატყე რა ხო, თორე წავაგეთ შენ. რა მეოთხე, მესამე. ანუ 8 და 3 სულ. აი მომე. ვა! აა გამეხსნა. ათ და ორი დარჩა, დავაი, ეხლა ორივეს გამაზავ და ეგ არის. ვაიმე! აა ოთხიდან ორი. არა. ვერ ავიგდე. ვა, ეს რა იყო? კაი თავი გაქვს შენ. ანუ იმენას შუბლი უნდა იო. აჰა ისიც. აი ბოლო დარჩა, ხო? ეხლა ერთ-ერთი ისე მე დავიწყებ ერთ-ერთი რა. და მოხვდა მეგობრებო, აი ბო ბო. აი გაარტყი რა შეჩემ. ოპა! აი ხარ, გამომიგდე? სად შევაგდო? გამაზა! გამაზა! მოდი. მიდი რა, ერთი მიდი რა. არა. ოპა! ცოტნიკო! 1-0? 1-0, კაი, გვიგებთ. მეგობრებო, გამოიწერეთ ძალიან მაგარ ვიდეოს თავასობთ. მეგობრებო, როგორც იცით, გათამაშება გვაქვს TikTok-ზე, როგორც ფულადი, ასევე ბურთი ხელმოწერით, რომელიც იქნება ნიკა TMG-ს ხელმოწერით და დათუნა მინი TMG-ს ხელმოწერით, ასევე ცოტნიკოს ხელმოწერით, ვანდერას ხელმოწერით, რომელიც ამონათდება მისი Instagram-ი და ჩემი ხელმოწერით. მოდი დაიწყებთ ხო? მოატრიალე. აი ესეთი არის, არავინ არ მოგატყუოთ მეგობრებო. რას წერე? C H ჭამა. ჩო? ჩოგ ჯოგ. ეგა. ეგა. ეგა, ეგა. აი ესა ვანდერასი რო იცოდეთ. ვანდერასი. ანახე ვანდერასი. აი ესა ვანდერასი ნაჩხაპი. ეგა. შენ ძმა ეს რა არის? მეგობრებო, ამ ბურთისთვის გავითვალისწინებთ ლაიქებსაც და კარგი ვიდეო შეიძლება ლაიქი არ ქონდეს, მაგრამ კარგი ვიდეო იყოს. მთლიანობაში რომელიც მოგვეწონება იმას ავარჩევთ. არაფერი მიკერძოება არ იქნება, არაფერი არ იქნება აბსოლუტურად, მაგის პირობას გაძლევთ. და როგორც წინა გათამაშება იყო კორკვეტას, ვანდერას და ჩემი ხელმოწერით, ისე იქნება ესეც ხელმოწერით. და მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. შემდეგი ჩელენჯი იქნება, მეკარესთან გავდივართ პირისპირ ამ ორი ბურთით, არასაფეხბურთო ბურთებით. თითო მოთამაშე გავა მეკარესთან ორჯერ პირისპირ. მოდი მე დავიწყებ ძმებო, რომ მიხვდეთ გვაჩვენე კლასი ჯერ, რომ მერე ვიცოდეთ. მიდი რა ხიდაშ გვაჩვენე რა შეგეძინე. არა, არა. გადავიდა, არა. არა. ჩემზე რო იგიჟებ მარტო თავს, ძმა. ე! სად წახვედი? მაგრად სრიალებს. მოდი წაართვი, ჩვენ რა გჭირს შეჩმე? გადი, წაართვი რა, ეხ მოგვიგებენ და ე. ე! აუ, ბიჭოს რეალებს თორე გავი. მე გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, დააფასეთ -5 გრადუსში ამოსვლა და გაყინვა ჩვენ დაგვიფასეთ. მიასამეთ მართლა ცოდოა. შეაგდე. რე, მოდი. უცებ დააგდე. მიდი შეაგდე. აუ, სადღამი გაქვს, ვეღარ წამოიღებ, რა. დათო შენ უნდა გაიტანო ეხლა. ვანდერ არ გავუშვა ეხლა რა. ე! მიდი, ძმა. არა ბიჭო ძალიან სრიალებს. ეხლა წინ რო გავიგდე წინ წესს რომ მინდოდა, მაგრამ უკან რო ხო, ეგრე მოსრიალდი წეგან. მოდი ირაქ ამათი ის დავასრულოთ რა. 3-0 მოუგოთ. მიდი, მაგრამ წადი ნიკა შენ. მე ვარ? ხო. Jingle bells, jingle bells, jingle all the way. დაადგი გავს, დაადგი, მიდი. ვანდერ არ უნდა გაგიტანოს რა. აუ ბიჭო რას, აუ კარ. ცოტა შენ ხარ და შეო, თორე წავაგეთ რა, თორე გაგიტანო. Go go go. ჩემი გჯეროდეთ ბიჭო. მიდი. ოპა, თორე წავაგეთ, შეიძლება წავაგოთ. ე ეგ მოდი რა გო. ვანდერ ეგ არა. მეგობრებო, მორჩა ფრედ დამთავრდა და მოდი რაგბის ბურთით იქნება გადაწყვეტი. ერთ-ერთი შეტევა გავაკეთოთ რაგბის ბურთით. დავიწყე. დავაი ნიკა, ეხა მე ვიქნები. მიდი. არ გამაზო. მოდი არ უნდა გავუშვას. აუ, რა დაუშხუილა. გარდასახვა გააკეთა. რა გიჯა? ცოტა გაიტანე და დავამთავრეთ. ხო, კაი, გავიტანე. კაი ხარ, კაი ხარ. ბიჭო, საიდან მეკარე. გარდასახვას არ ტყავ. ვანდერ, ხო ვაუღე. ეს ნახე. ვაიმე. სი 2-0. მეგობრებო, ანგარიში არის 2-0 და შემდეგი ჩელენჯი იქნება თვალებახვეული პენალტის დარტყმა. მე ლინზებს ამოვიღებ შეჩემა, ისე ესე ვხედავ. აი დავიწყოთ. ცოტნე, მოდი რა 3-0-ით დავიწყოთ. მოდი 3-0-ით დავიწყოთ მოგება. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი დაალაიქეთ ვიდეო. თვითონ მოთამაშე დაარტყავს ორ პენალტს და ვნახოთ. მოდი მე დავიწყებ. აი მოდი რავი, მერე არ დაიწყოთ, შეამოწმეთ. შეამოწმეთო და ის ქვევიდან იყურება ძმა. თუ შენ ხესო ვეღა. ანუ ორი ნაბიჯი ოჭოლმა გადადგა ეგ თემა რა. ა, მასე შორიდან უნდა დაარტყა? თავი ქვევით დაწიე. თავი დაწიე. რა იცი ვერ ხედავ, ცეჩი ვერ ხედავ. ვერ უნდა დაინახო. კაი, გაში. ვაიმე. არა, უნდა შეეხო რა, ისე იცხრება რა, უნდა შეეხო. აიღე. აუ მეთქი აიღე. კაი, მიცავ. აუ ფეხი ამოვიგრე. არა და როგორ მეგონა, იცი რომ იე მისული ვიყავი ჩემ. ერთი. მოიცა. ორი. კი რა წაიქცა. მოდი ეხლა იცი რა ვქნათ? ანუ მორჩა ფრედ და ვანდერ ამაც გაიკეთოს. 3 2 1. აი ესე ზევით ახედილი კარბოტი ვერ დაინახე. ესე რატო დარბი ხარ? ხო, აი ესე დარბის. მაინც ვერ ხედავდი გინდა ეს ყოფილი. ეს სამი. ნოდარი დაღალდა ნოდო. დავ ეხა მე. შეხედე რა კამერა ძალიან ხო რომ მაყურებელმა ეჭვი არ აიღოს. აა ძმა შენ ის არა ხარ ჩეთერობთ. 1 2 3. ო ასანსი. უნდა შევაგდო თუ არა? შეაგდე და ეგ არის რა შეშე დაასრულე რა ეს ამათი კი დავასრულო? ტანჯვა-წვალება. დავასრულო. არ წაგვექცე ცოტა. გაითვალე თორე მეკარე. 1 2 3. აა ბიჭო გაარტყი, მოარტყი რაღაც. 1 2 3. ვანდერ. ვანდერ აიღე რა. 1 2 3. რა გადახტა ესეც ბიჭო? გადახტა? შევაგდე? არა, აიღე ჩემი ბიჭი. შევაგდე. მეგობრებო, ანგარიში არის 2-1 და შემდეგ ჩელენჯში თუ გაიმარჯვებენ ბიჭები, ძალიან ვაღიარებ. გვერდით. ძალიან ისე ვერ მიღე, ძალიან ცოტათი მაღი არის. მეგობრებო, ვანგარიში არის 2-1, ბიჭებმა დაძაბეს, ცოტა დაძაბეს. შემდეგი ჩელენჯი იქნება 4 ბურთით, გვერდიდან, ანუ ჩემიანი მაძლევს პასს და ვარტყავ 4 ბურთით. ვინც მეც გაიტანს, რა თქმა უნდა, ის მოიგებს. ცოტნე, აბა ხო იცი, პირველივე უნდა გამაზო, მერე მეორე, მესამეც და მეოთხეც. ცოტნე, წელი დავიწყოთ მოგებით. გთხოვ. დავიწყოთ რა. ერთი შეხება გაქვს, ხო იცი? შეაგდე რა გთხოვ. აა, ჩემი რა მწარე ყოფილა? კაი, წარე რა იმ ბურთს. გოლი იყო, ხო? კარგია, კარგია, კარგია. შემდეგი. გამაზა, გამაზა. ვაიმე! არა! ცოტნე და ეს შეაგდე რა გთხოვ. აბა რა, საღო. არა და ხო კლასნი გოლი გავიდოდა. დავაი, ეს როგორც ეხა რაგბის არის და დაუკურდი რა. შევაიმე! ანუ ხიდაშ როგორი გინდა მითხრა? ძლიერი დაგიგო რო? ხო, ვაიმე! ბიჭო, ოპა, კლასნი. ტონი, ანტონიო. გავიდა? კი, ის ჰაერში მომიცი, ხო. ვაიმე, ბიჭო, რა გინდა ეს ტრიპაჩობა და ცხრიანები შეაგდე ეგრევე. მოდი, მაღალი მომეცი, მაღალი რა. მაღალი გინდა? ხო. აუ, ბიჭო, ცოტნე რა. კარგია, კარგია, დათო, გაგიგორებ ეხა მე შენ ჯერ. ხალხო წაწერეთ, ჩემი ბრალი იყო თუ ხიდაშა? ორივე. მეგობრებო, დააკომენტარეთ თუ ვინ გინდათ მოვიწვიოთ ეს იუთუბერი იქნება, მსახიობი იქნება თუ ვინ იქნება. ხო? თუ ტიკტოკერი იქნება. თუ ტიკტოკერი იქნება რა, არა. ან პროსტა ცნობილი ადამიანი. მნიშვნელობა მაგას? ბიჭო, ჩვენ ყველას მოვუღებთ, ესე მგონია რა. მიდი, შეგიძლია. არა, მაინც მეტკინა ფეხი. კაი, კაი. შე. ოპ, არა, კაია, კაი, კაი. მოდი. კაი ბიჭი ხარ, კაი ბიჭი ხარ. ჭკვიანია, მაგიტო ყავს ამდენი გამო როგორ გაუგორა ჩემ. ვანდე, შეგიძლია ძმა, გამოხვიდე ეგეთნაირად. ეს ცოტა ისეთი გამოაგორე, იმენა ჩემკენ გამოაგორე. მიდი რა, ვერ გაიტანე რა. ვანდერ, კაი ბიჭო, რა რეაქციებს ვერ თუ გეზარება ძმა თქვი ჩემი. არა რა მეზარება, პროფია. ორი რო გაიტანო წავაგე ჩემ. ჩელენჯები თუ მოგეწონათ დაწერეთ. ჩელენჯის იდეა თუ აქვს უმეტეს დაწეროს ვანდერ, არა? არ დაწეროთ, არა, მე მომწერეთ ცოტნეს ვარ ინსტაგრამში. ტელონიმში არა, ჩემი ეს პატარა. ვაიმე, დრაკონი ვინ გააღვიძა? რა გაიტანა ჩემ. აქ, დათო, აქ. აიღე, ორივე უნდა აიღო ვანდერი. რანაირად და აი ესე დაარტყა. წავაგეთ, აზრი აღარ აქვს. ეს გვეკაიფება. ეს შენი 2-2 ხო მორჩა? მოვიგეთ. ანგარიში მეგობრებო არის 2-2, დავმარცხდით ცოტა არასაფეხბურთო ჩელენჯებში, ცოტა დავმარცხდით. ჩვენს და სტუმრებს შორის არის ამდენით ამდენი არ ვიცი ზუსტად. მაგრამ აი ცოტა ესე ვართ, ჩვენ გადმოვხარეთ. შემდეგი ჩელენჯი მოდი ძმებო იყოს. შემდეგი ჩელენჯი მოდი არ იყოს და ეს ახალი წელია ძმაო და მეგობრობით დასრულდეს. ეს ძმაკაცობით და მეგობრობით. ძმაკაცურად მორჩება ეს ჩელენჯი მეგობრებო, არავინ გამარჯვებული არ არის, ნიჩია, ნიჩია. მოდი ეგრე დავიბედოთ მაშინ ძმაკაცობა და ძმაკაცობაში მოგებული არც ერთი არ დავიბედოთ რა, ანუ ძმაკაცობა ძმაკაცობა არის ძმა, ხო? იმენა, ესე ისეთი ნიკვიში, ისე სიტყვები იყო ცრემლები მომდის მა. მადლობა რომ გვიყურეთ, ძალიან დიდი მადლობა. გამოიწერეთ. მაგრამ გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვინმეს თუ ჯერ კიდე არ გაქვთ გამოწერილი. რამდენ ლაიქზე ვართ? კაი, აი ხო იძახე 450. მაგარი ვარო ხო თქვი აი ხო იძახე. რამდენ უთხარი მაყურებელს, რამდენ ლაიქზე ვართ? ვისაც მოგეწონათ ეს ვიდეო, ჩემები ვინც ხართ, დაალაიქეთ, გამოიწერეთ. და ვანდერას ინსტაგრამი ამონაცდება, მეგობრებო. ისე იყურებოდა მეთქი რა გვავიწყდებათ. მე ვანდერას ეგ უკვე იმაში გაიჩვენე. ესე გიყურებოდა. მეგობრებო, დაგვიკომენტარეთ თუ ვინ გინდათ მოვიწვიოთ ეს ტიკტოკერი იქნება, მსახიობი იქნება, იუთუბერი იქნება თუ რა მოხელე იქნება, ესე რომ ვთქვა. მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო და იუ!.